მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. აი ეს ტარო. ასე თემაზე. რა შეიცვლება თქვენს ურთიერთობაში? ნახოთ. შეიძლება ეს იყოს დროებითი დაშორება. Შეიძლება ეს იყოს რაღაცა კამათი, რაღაცა ისეთი. ნახოთ, რა შეიცვლება და რამდენად არის პერსპექტივა, რომ დიდხანს იყოთ ერთად. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ აი ეხლა ამ ურთიერთობას, როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები? Პიროვნება, რომელსაც თქვენ შეხვდებით შუა დღისას, სავარაუდოდ, აი ნახეთ. Შუა დღისას შემოგირბენთ შესვენებაზე სამსახურიდან. იმიტომ რომ ეს ჩანს ჩინოვნიკი, ნუ ჩვეულებრივი მომსახურე პერსონალი, ასე ვთქვათ, და როცა მოიცლის, აი შემოგირბენთ. ეს უფრო არის შუა დღის საათები. ნახოთ. ხუთიანის მონეტები, საქმიანი ურთიერთობა, საქმიანი საუბარი ექნება თქვენთან. Savaraudot urtiertobis dalageba, urtiertobis gagzelebaze. Tkveni dardi chans am adamians ashkarat aks unari ro tkvengan tsaigos energiebi, rogoz energovampiri ise chans. Nakhet. No es tviton ki ara aks ekha chapikrebuli ro auzbot una tsagdglizot energiebi da energovampiri qos. Ara, ese modis ragatsnerat, ai როგორ გითხრათ, ბუნებრივად, რომ თქვენ განერვიულებთ მისი მიდგომა ამ ურთიერთობის მიმართ და რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ, რომ თქვენ გინდათ უფრო სერიოზული დამოკიდებულება მის მიმართ, უფრო ყურადღებიანი გინდათ, რომ იყოს, უფრო მოსიყვარულე გინდათ, რომ იყოს და საერთოდ ეს ურთიერთობა უფრო სერიოზულად გინდათ, რომ დადგეს ეს პიროვნება ამ ურთიერთობასთან. აი ესე. Და ნახეთ თქვენი განცდები ჩანს. Თქვენი განცდები ჩანს, არადა უკან ჩანს ეს პიროვნება. Იმაზე მეც ვერ გაძლევთ, რისი მოცემის საშუალებაც აქვს და რაქნას. Არადა თქვენ პრეტენზიები გაქვთ, თქვენ მეტი გინდათ. Ნახოთ, აბა შემდეგ რა ხდება ერთი. Რა ხდება? Აი აქ ჩანს არასასიამოვნო ლაპარაკი, თითქოს კონფლიქტი, აი რაღაც ესე. Ნახოთ, როგორ შეიცვლება ყველაფერი. Პიროვნება, რომელიც აი ესეთნაირად დგას თქვენთან მიმართებაში, აქვს თუ არა სურვილი საერთოდ გააგრძელოს ეს ურთიერთობა, ნახოთ. Ამ პიროვნებას აქვს აი ესეთი სურვილი თქვენთან, რომ იყოს თქვენს გვერდით. ხო გესმით? იმიტომ რომ ეს ურთიერთობა მას აბედნიერებს. Მაგრამ ბოლომდე ვერ ქაჩავს ეს ადამიანი, იცით რა არის? ბოლომდე რაღაც თილს პასუხისგებლობის აღება არ უნდა, თითქოს რაღაცა აი ეს ბედნიერება თქვენ თითქოს უფრო მეც იმსახურებთ ეს ადამიანი ვერ გაძლევთ აი ამ მეტს. Თქვენ ხართ ხელისგულზე სატარებელი დაუშვათ ისე ვიძახი და ეს ადამიანი კიდე არ შეუძლია ამას, რა ვერ გატარებთ ხელისგულზე ასე ვთქვათ. ხო გესმით? ეს ისე მაგალითისთვის მომაქვს. Თქვენ რაც გინდათ, იმას ვერ გისრულებთ ეს ადამიანი. Ვნახოთ, აბა თქვენი კმაყოფილება ამ ურთიერთობაში. თქვენი კმაყოფილება. თქვენ გინდათ, რაღაცას ითხოვთ ამ პიროვნებისგან, ნახეთ, კიდევ ჩანს აი ეს რვიანის ხმლები ჩანს. ეს პიროვნება გეფიცებათ ყველაფერს, რომ მოსწონხართ, უყარხართ, გიმტკიცებთ რაღაცნაირად თავისებურად, მაგრამ მეტი არ შეუძლია. მეტი არ შეუძლია. ეს არის როგორი სიტუაცია, იცით, ადამიანი, რომელიც ვერ გამოხატავს ბოლომდე თავის გრძნობებს. Შეიძლება თქვენ არც გჯეროდეთ მისი. თქვენ არ გჯერათ მისი. თქვენ უკი გინდათ რაღაცა უფრო მეტი. Ანდა შეიძლება მეორე ვარიანტიც არის, პიროვნება, რომელსაც მართლა უყვარხართ. მართლა უყვარხართ და ის უბრალოდ ვერ ამტკიცებს ამას. აი რაღაცნაირად შეიძლება მესამე პიროვნებაც გამოჩდეს და რაღაც იმისკენ იხრებით. აბა ვნახოთ, არის თუ არა მესამე პიროვნება აქ. ცხრიანის კვერთხები ჩანს. თქვენ ისევ და ისევ ფიქრობთ, შეხვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობაში და გააგრძელოთ თუ არა ეს ურთიერთობა. ემოციური გარღვევა ჩანს. ემოციური გარღვევა, ნერვიულობა და ასე შემდეგ.
Kargit, შევეკითხოთ მაშინ ახლა ჩვეულებრივ დაროს შევეკითხოთ მოდით თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Როგორ ხედავს კონკრეტულ პიროვნებას, რას ფიქრობს ეს პიროვნება ამ ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით, რას ფიქრობს? Ეს ურთიერთობა ნახეთ როგორ ჩანს ამ პიროვნებას ძალიან აბედნიერებთ თქვენ, მაგრამ რა ვუყოთ რომ რომელიღაცა ცოტა ვერ უძლებს აი ამ რყევებს და ეს ურთიერთობა გამოიკვეთა. Ეს არის მიზნის მიღწევა, თითქოს ესეთი სხვა ბედნიერება ჩანს, მაგრამ რყევები, სიმყარე არ არის. გესმით, ამ ურთიერთობაში არ არის სიმყარე. Სამყაროს როგორ სურს, აბა ნახოთ, სამყაროს სურვილი არის თუ არა რომ თქვენ იყოთ ერთად სულ. Სამყაროს როგორც ღვთისმადლისი ამოდის. ექვსიანის მონეტები, ეს არის ღვთისმადლი. Სამყარო თითქოს გამოგიგზავნათ ეს ადამიანი როგორც საჩუქარი, ღვთისაჩუქარი, მაგრამ თქვენ არ გაკმაყოფილებთ, კიდევ და კიდევ ვიმეორებთ, თქვენ გინდათ რაღაცა მეტი. Აბა შეეკითხეთ საკუთარ თავს, რას აფასებთ ამ ადამიანში ყველაზე მეტად? ეს ადამიანი არ არის ფინანსურად ძლიერი. Არ არის. Შეიძლება ითქვას, წელებზე ფეხს იდგავს და აი რაღაცას ახერხებს ცხოვრებაში. Თქვენ ეს არ გეყოფათ, თქვენ უფრო მეტი გინდათ. Აი აქ ჩანს ეს სიტუაცია. თვითონ პიროვნება არის ძალიან კარგი, ოქრო ადამიანია. მაგრამ თქვენ რაღაცა მეც ითხოვთ, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ამ ისი პიროვნება არ გეყოფათ მარტო ცხოვრებაში და რომ გინდათ უფრო მეტი მისგან. ცხოვრებისთვის კიდევ რაღაც სხვა არის კიდევ საჭირო. აი თქვენი მიდგომა ასეთია. Აბა ვნახოთ, როგორ შეძლებთ თქვენ ამ პიროვნების გამოყოჩაღებას, გაძლიერებას ფინანსურად და ასე შემდეგ. Შეიძლება ახლა ესეა, მაგრამ უფრო გაძლიერდეს სხვა. Აბა ვნახოთ, ერთი როგორ შეიძლება ეს ყველაფერი. Თქვენ წარმოიდგინეთ ეს პიროვნება, ნახეთ როგორ შეიძლება გახდეს. აი როგორც მაგი. მაგი ეს არის ადამიანი რაღაც არაჩვეულებრივი გარდასახვით. Რომელიც უფრო ძლიერდება, თქვენ მას დაინახავთ თვალსა და რა ვიცი ხელშუა დაინახავთ როგორ გაძლიერდება ეს ადამიანი სულიერად და ასე საქმითაც გესმით, რაღაც თითქოს უფრო მეტი შნოიანი გახდება, უფრო მიდექი, მოდექი, რაღაცა თითქოს უფრო მეტ პასუხისგებლობასაც გამოიჩენს თქვენს მიმართ, უფრო მეტ რაღაცას აიღებს თავის თავზე. Და ეს იქნება ყველაფერი დამოკიდებული იმაზე, რომ აი გაძლიერება ხდება ეს ადამიანი. Ამ ადამიანს აქვს ხელთ მრავალნაირი ბერკეტი, ჭკუა, გონება, დიპლომატია, ფინანსები, ნუ რაღაცა ისეთი რაღაცეები უყარხართ, ძალიან უყარხართ. აბა ვნახოთ, ერთი შევეკითხოთ ჩვენ ამ პიროვნების სურვილი, რომ იყოს თქვენს გვერდით სულ. ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე და კონკრეტულ პიროვნებასთან ერთად თქვენ გელოდებათ თუ არა სტაბილური ხანგრძლივი ურთიერთობა, თუნდაც გასერიოზულები, თუნდაც დაოჯახებით. აი ესე, ამაზე ვრჩელობთ, ამაზე ვშლით ტაროს. ამ დასათაურებით ჩვენ ძალიან ბევრი ვიდეო ჩაგვიწერია ჩვენს არხზე, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ხა ვინც ნახავს ამ ვიდეოს, მისთვის არის. ვინც ნახავს იმ ვიდეოს ამ დასათაურებით, მისთვის არის ის ინფორმაცია, ხო გესმით? ყველა ინფორმაცია ხო სხვადასხვა არის, ხო? აბა ვნახოთ, ერთი ყველა ვიდეოში ინფორმაციები არის სხვადასხვა. Აბა ვნახოთ, შეიძლება თქვათ ახლა, რომ ვიდეოებში მეტი წილი უფრო პოზიტიური ინფორმაცია ჟღერდება. დიახ, არ შემცდარხართ, სწორად შეგიმჩნევიათ. პოზიტიური ინფორმაცია, იმიტომ რომ მე ვცდილობ, რომ ადამიანები პოზიტიურად იყვნენ განწყობილები. პოზიტივი ბევრს ნიშნავს, როცა პოზიტიურად ფიქრობს ადამიანი. პოზიტიური აზროვნებით ხდება ჩვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, სცენარის პოზიტიური მსვლელობის მიცემა. გესმით, ჩვენ სცენარს ვწერთ პოზიტიურად მერე. როცა ნეგატიური აზრებით ვართ, ჩვენ სცენარს ვწერთ ნეგატიურად და ეს არ გვაწყობს. არ გვაწყობს, იმიტომ რომ ჩვენი ხვალინდელი დღე უნდა იყოს პოზიტივი. მიხვდით, ხო? მე ამაზე ხშირად გესაუბრებით, ამ თემაზე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანის განწყობას და მირაუფლება მაქვს, რომ ცუდი ინფორმაცია გავაჟღერო. რამდენადაც ადამიანები თქვენ შემოკარგებო მიყურებთ დიდი ინტერესით და ელოდებით, რომ აი რაღაცა კარგი გავაჟღერო, რაღაცა კარგი გითხრათ. ამ დროს რომ გითხრათ ცუდი, აი წარმოიდგინეთ, რა შეიძლება დაგემართოთ.
ამიტომ ყოველთვის ვცდილობ, რომ რაღაცნაირად პოზიტიური დავიჭირო, პოზიტიური ინფორმაცია. Თუმცა დღეს ნეგატიური არც არაფერი არ ყოფილა და არ დამჭირვებია მე მისი შელამაზება. Ამოდის აი ესეთი ინფორმაციები. Აი ნახეთ. Აი ესეთი ღვთის მადლი ჩანს. Პიროვნება რომ ეს თქვენ ცხოვრებაში რომ უნდა დაინახოთ მასში რაღაც მეტი პიროვნული და კარგი და ჩანს ეს ადამიანი რომელსაც თქვენი დაკარგვა არ უნდა და რომ ის ცდილობს ყველანაირად რომ თქვენ გასიამოვნოთ და გაგახაროთ აი ესეთი ინფორმაცია ვნახოთ ერთი პერსპექტივა რომ თქვენს გვერდით ვინ იქნება მომავალში თქვენს გვერდით როგორი ადამიანი იქნება ვნახოთ სამართლიანობის არკანი ამოვიდა, ვნახოთ აბა შემოკარგო. Მისი ნერვიულობა რატო ჩანს? Ეს არის ძალიან სუფთასულის ადამიანი. Ვნახოთ მისი თქვენს გვერდით ყოფნა. Ეს ადამიანი გთავაზობს სულს, გულს, მისგან სულ მოდის რაღაცა ისეთი პოზიტიური ნაბიჯები, პოზიტიური შეთავაზებები, მაგრამ თქვენგან არის, აი მე მგონი თქვენთან, თქვენშია რაღაცა პრობლემა. Ai ნახეთ თქვენ ჩანხართ აქ ცოტა ფინანსურად ძლიერ, ფინანსურად კმაყოფილი ადამიანი და ცოტა არ იყოს საკუთარ თავზე. Მე მგონი დიდი წარმოდგენა გაქვთ და ამ ადამიანმა რომელიც ცდილობს რომ ხელისგულზე ასე ვთქვათ მოგიწვათ ერბო კვერცხი ხო? ამიტომ ნუ დაწიხლავთ და ცოტა არ იყოს ეს ადამიანი როგორ არის იცით? Ძალიან ცუდად არის მოწყობილი, აი მინდა გითხრათ როცა ვიღაცა გვიმტკიცებს რომ მიყვარხარ უშენოდ არ შემილია აი სწორედ ის არ გვინდა და ვინც თავს იფასებს და ვინც ასე შორს იწერს თავს მოგვაწონებს თავს და გადგება შორს აი ის გვიყვარდება მაინც და მაინც ასე რომ შემოკარგებო ეს ადამიანი რომ ეს თქვენ ცხოვრებაშია და გეუბნებათ ნამდვილად უნდიხართ ნამდვილად უყვარხართ და ნამდვილად თქვენთვის არის ნუ გაუშვებთ ხელიდან და ნუ გამოეკიდებით იმას რომ აი იმას რატომ არა აქვს დაუშვათ ბოლო მოდელი ესა და ეს მანქანა რატომ არა აქვს თბილისის შუა გულში ბინა და ასე შემდეგ ხელს ნუკრავთ ასეთ ადამიანს იმიტომ რომ ასეთი ადამიანები ასეთი ერთგული ადამიანები ძალიან ცოტა. Აი ამისი თქმა მინდოდა ჩემო კარგებო. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გაითვალისწინეთ ეს რჩევები, თუნდაც პირადად ჩემგან, თუნდაც ტაროსგან, გაითვალისწინეთ თქვენ მხოლოდ მოგებული იქნებით. სამყაროს მოსწონს კიდევ გეუბნებით, სამყაროს მოსწონს ეს ურთიერთობა. თქვენ გამოგიგზავნათ ეს პიროვნება და მთავარია თქვენ დაინახოთ მასში ის დადებითი ადამიანური თვისებები, რომელიც მას გააჩნია. გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია პირველში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Აი ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.